Mestiaši ახალი საუდბა რო სკოლა გაიხსნა. Სკოლაში ქართული ტრადიციული სიმღერა და გალობა უფასოდ ისწავლება ღონისძიების ფარგლებში. მიხეილ გიორგაძემ ცნობილ ფოლკლორის ეკლუბებს ფილფანს ქართული ფოლკლორის განვითარება შეტანილი წვლილისთვის უჯრისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ჯილდო ხელოვნების ფორუმი გადასცა. ეს ადამიანია, რომელმაც პრაქტიკულად გადაარჩინა და შეინარჩუნა სვანური ფოლკლორი და ჩვენი მადლიერების, ჩვენი მისი ღვაწლის დაბასების გამოხატვის თვალსაზრისით მას ეს ჯილდო გადაეცა. სკოლა გაიხსნა, ეს უკვე შედეგს გამოიღებს. ისტორიული მოვლენა არის ეს პირველი გახსნა არის და სვანური კულტურა ამით გამდიდრდება და გადაეცემა ახალთაობას.